მეცხრე. საქართველოში კორონავირუსის 1374 ახალი შემთხვევა დაფიქსირდა. დაავადებათა კონტროლის ცენტრის დირექტორის ამირან გამყელიძის განცხადებით, დღეს ინფიცირების გავრცელების საგანგაშო მონაცემია. დღეს ინფიცირების გავრცელების საგანგაშო მონაცემია. ამ დღეების განმავლობაში ასეთი ნახტომი არ ყოფილა, როდესაც 24 საათის განმავლობაში ასე იმატებს შემთხვევები. ჯანდაცვის სექტორზე უკვე ზეწოლა სერიოზულია, კლასტერებიდან უკვე საყოველთაო გავრცელებაზე გადავდივართ. სამწუხაროდ, როგორც მთელ მსოფლიოში, ისე საქართველოში რეინფიცირების მაჩვენებელი იზრდება. ის, რომ კორონავირუსი გადავიტანდა მეორედ, არ შემხვდება, ასე არ არის იმის გამო, რომ უკვე არის მუტაციები და ბევრი სხვადასხვა შტამი ცირკულირებს. წამყვანი არის ბრიტანული შტამი, იზრდება რეინფიცირების შემთხვევები, როგორც საქართველოში, ისე მთელ მსოფლიოში, აცხადებს ამირან გამყრელიძე. ვაქცინაციის მიმართ მართლიანობა იზრდება, აცხადებს თამარ გაბუნია. ჩვენი პროგრამა ძალიან რთულად დაიწყო და ბევრი დრო დასჭირდა იმას, რომ პირველი ტრაგიკული ეპიზოდის შემდეგ, რასაც ჩვენი კოლეგის გარდაცვალება მოჰყვა, ნდობა ვაქცინაციის პროგრამის მიმართ აღდგენილიყო. ვაქცინაციაში ჩართული პირების რაოდენობა ყოველდღე მზარდია, განსაკუთრებით კი თბილისში. აქტივობის 70%-ზე ფილიზე მოდის, რეგიონებში კი აქტივობა ნამდვილად გასაზრდელია. დღეის მდგომარეობით 2333 საწოლია თავისუფალი COVID კლინიკებში. რა თქმა უნდა, ეს მიმდინარე პროცესია და რა მდგომარეობაც იქნება, იმის მიხედვით კლინიკებში საწოლების დამატების შესაძლებლობაც არსებობს. ჩვენ დაგეგმილი ჰქონდა კლინიკების დემობილიზაცია 21 აპრილიდან, თუმცა ეს პროცესი შეჩერდა და კლინიკებს თხოვეთ გააგრძელონ ფუნქციონირება ისევ COVID-19-ის პირობებში. განაცხადა ჯანდაცვის მინისტრის მოადგილე თამარ გაბუნიამ. სამართალდამცავების მიერ განხორციელებული მონიტორინგის შედეგად ბოლო 24 საათის განმავლობაში მთელი ქვეყნის მასშტაბით დაწესებული შეზღუდვების ფარგლებში მოქმედი რეგულაციების დარღვევის 993 ფაქტი გამოვლინდა. ბოლო რამდენიმე თვის განმავლობაში კორონავირუსის შემთხვევების მკვეთრი ზრდა სამეგრელო ზემოსვანეთში დღეს დაფიქსირდა. რეგიონში ბოლო 24 საათში ინფიცირების 161 შემთხვევაა გამოვლენილი, მათგან 60 სენაკში, სადაც კორონავირუსის პანდემიის გამო დაიკეტა სამი საბავშვო ბაღი და სწავლა ერთ-ერთ სკოლაში დისტანციურად რეჟიმში გაგრძელდა. სამხარეო ადმინისტრაციის ინფორმაციით გამკაცრებულია კონტროლიც. სამეგრელოს რეგიონში პაციენტები რუხის, სენაკის, აბაშის კლინიკებში, ფოთისა და ზუგდიდის ჰოსპიტალებში მკურნალობენ. ამ დროისათვის სულ საკარანტინო სივრცეში იმყოფება 88 პაციენტი, რუხის კლინიკაში იმყოფება 110 COVID პაციენტი, ფოთის კლინიკაში 40 პაციენტი, აბაშის ევექსის კლინიკაში 27, სენაკი ლაზიკამედში 50 პაციენტი. ფოთში დღეს კორონავირუსის 21 ახალი შემთხვევა გამოვლინდა.